საღალოში დობის პირდაპირ ეთერშია ტელეკომპანია თანამგზავრის საინფორმაციო სამსახური. დღის მთავარ თემებს ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი გაგაცნობთ. დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Socialuri agentebi კახეთში გაიფიცნენ. Როგორ მიმდინარეობს COVID დაცრები Tel Aviv-ის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურში? მინდა ვაქცინას გაგეთვალა. Meșinia. Sirnaghis sakrebuloshi natsionaluri mozdraobis frakciis tamzdomare Merias prokuraturashi uchivis. Ces mimartet prokuraturas on daiqon gamozdzeba im danashaulebrul kmedebebs romlebits tslebis ganmolobashi khdeba Sirnaghis Meriashi. Pandemia rogorts shesatsleploba. Es idea movida daakhobit 3 tvis tsin, rosa Scola online iqo, qolaperi da zan zan momtsonda es dekorebi da gadauqvita ro chemit gamomezara, randomime forma da gameketevina. Socialuri agentebi gaiphitsnen kakhetchits. Mati erti natsili tbilisi mimdinare saprotesto aktsia sheuertsda. Am droisatvis titkmis paralizebulia socialuri momsakhurebis lagodekhis filiali. Adgilze mkholod erti tanamshromeli imqopeba da atskhadebs rom motkhovnebi jandatsvis saministros manats gadaugzavna. Shegakhsenebt ukve mesame dgia mteli sakartvelos mashtabit. Gaphitsuli arian socialuri momsakhurebis saagentos tanamshromlebi. Isini khelpasis gaormagebas dekretuli shvebulebis ana zgaurebas da premier ministrtan shekhvedras itkhoven. Tanamshromlebi, sami tanamshromeli gaphitsuli. Gaphitsuli arava, protesti sva ari. Gaiphitsen socagentebi da mtavari specialistebi, upro specialistebi 6 gatsia sul gaphitsuli 6 tanamshromeli. Როგორ მიმდინარეობს COVID დაცრები Tel Aviv-ის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურში? Როგორც ამბულატორიის ექიმი თამარ ორკოდაშვილი აცხადებს, დაწესებულებას ვაქცინაციისთვის სულ 3 მოქალაქემ მიაკითხა. Ადგილობრივების ნაწილის თქმით, იმუნიზაციის პროცესში ჩართვას არაპირებენ და ვაქცინის სანდოობას ეჭქვეშ აყენებენ. Ნახოთ სიუჟეტი. Როგორ მიმდინარეობს COVID დაცრები Tel Aviv-ის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურში? Საექიმო ამბულატორიის ექიმის თამარ ორკოდაშვილის განცხადებით დაწესებულებაში ვაქცინაციის მსურველი მოქალაქეებისთვის ორი ვაქცინის სინოფარმისა და სინოვაკის მარაგებია. Ექიმის თქმით აღნიშნულ სამედიცინო პუნქტში სულ 3 მოქალაქე აიცრა. Ახალი ამბების ობიექტივში პენსიონერი გულიკო ჯავახიშვილიც მოხვდა, რომელმაც იმუნიზაციის მნიშვნელობა შეაფასა და 200 ლარიანი სასაჩუქრე ფულადი წამახალისებელი საჩუქარიც მიიღო. Ვაქცინაცია ძირითადად მოხდა პირველი ტალღე, პირველი ვაქცინაციის დაწყების პერიოდში უფრო მეტად. Ჩვენ ვაქცინები რაც შემოვიტანეთ ამბულატორიაში ვაქცინაციის ტემპი ვერ ვიტყვი რომ მაღალია, სულ 3 ადამიანი ყოფს აცრილი. Ძალიან დაბალია ვაქცინაციის მოკლედ ტემპი არის ძალიან დაბალი. Კილოვაკი თავიცები, თავს კარგად გძნობ, დაირიცხება ჩემ ანგარიშზე, რა ვიცი 200 ლარი არის ოიძახიან. Ყველას მოუწოდებ, ჯერ ერთი თავიანთ თავისთვის, პენსიონერებისთვის, ახლა თავიანთი ოჯახისთვის, გარშემო მყოფებისთვის, ყველასთვის უნდა დაცული ვიყოთ, ყველა. Სოფელ შალაურში გამოკითხული ადგილობრივების თქმით ვაქცინაციის პროცესში ჩართვას არაპირებენ, რადგან ვაქცინის სანდოობას ეჭვქვეშ აყენებენ. ნახოთ, ავიცრები ალბათ, რომ გადავხედავ, გადმოვხედავ, რა ვიცი. Ერთი ლაპარაკობს. აი საშიშია, მეორე დღე საშიში არ არის და ვეღარ ვიგებ. ექიმები არც იმათ არ ვენდობი ზოგიერთ ექიმს. არ ვიცი, ახლა ზოგი ყველა თავისებურად ლაპარაკობს და ახლა ვიღას ვენდოს ადამიანს ვეღარ ვიგებ. ალბათ მეც ავიცრები, ხო. Ფილტვების შანსები მაქვს, ისა პრობლემა მაქვს მეშინ. Მე კიდე მგონია, რომ ეგ ვაქცინა კი არა, აი გრიპი. Წირა გრიპები არის, ხო. გადავიტანდით ხოლმე როგორც იყო სანდის გრიპის სწავლებს. ექიმი ინფექციონისტის შოთა რაინაულის განცხადებით თანდევი დაავადებების დროს აცრა მხოლოდ იმ შემთხვევაშია სარისკო, როდესაც მოქალაქეს ვაქცინის მიმართ აუტანლობა აქვს. რაინაულმა კიდევ ერთხელ მოუწოდა მოსახლეობას რეგულაციების დაცვისკენ. ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც აცრებით დაიწყო ეს ყველაფერი და აცრებით მიმდინარეობს ზუსტად ამ კატეგორიის ადამიანებში აცრები. Რაც შეეხება თვითონ ქრონიკულ დაავადებებს, არც ერთი დაავადება უშუალოდ, გარდა უშუალოდ თვითონ აუტანლობა ამა თუ იმ ვაქცინის მიმართ არ არის წინააღმდეგ ჩვენება
ațristvis, arariis, tamerts moment, arcerti daavadeba, holodam, holod gamzoavebis periodchi, nebismieri daavadebis dros, vikavio tavs kholme, ațrisagan. Როგორი ტემპით გაგრძელდება ვაქცინაცია და გაითვალისწინებენ თუ არა მოქალაქეები ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებს, ეს COVID სტატისტიკაზე აისახება. Თუმცა დღევანდელი მოცემულობით თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურის ამბულატორიას ასაცილებლად სულ სამმა მოქალაქემ მიაკითხა. Sighnaghis sakrebuloshi natsionaluri mozdraobis fraktsiis tamjdomare merias prokuraturashi uchivis. Georgi Elizbarashvilma dges Telavshi saolko prokuraturas ofitsialuri sachivrit mimarta. Saubaria 2018-dan 2020 tslamde shida auditis mier gamokveqnebul dasqnebze, romelshits Sighnaghis meris mier chadenili danashaulebrivi faktebi aghtserili. Misi tkmit dargvelebi dziritadat satsovis kharjebs ukavshirdeba, rotsa sajaro mokheleebi benzins moikhmaren da dokumentshi ასახავენ. Ზოგჯერ კი უმრავლესობის წევრები მივლინებაში იმყოფებიან, თუმცა საწვავის ხარჯი უწყეში ისე ასახული, რომ მოხმარება ადგილზე არ ფიქსირდება. ელისბარაშვილი სამართალდამცავი უწყებებისგან დაუყოვნებლივ რეაგირებას მოითხოვს. Ეს მიმართეთ პროკურატურას, რომ დაიწყონ გამოძიება იმ დანაშაულებრივ ქმედებებზე, რომლებიც წლების განმავლობაში ხდება სიღნაღის მერიაში. Მაგალითისათვის ბუნდოვან გარემოებებში ხდება საწვავის დანაშაულებრივი გზით მითვისება. Არის მაგალითები, როდესაც მერიის თანამშრომლების მხრიდან შესაბამის უწყისებში ხდება ხელოვნურად მანძილის გაზრდა სოფლებსა და ქალაქებს შორის. Ასევე გვაქვს მაგალითები, როდესაც საზღვარგარეთ მივლინებაში მყოფი მერიის თანამშრომლების მიერ შესაბამის უწყისში გაკეთებულია შენიშვნა, რომ მას ადგილზე აქვს მოხმარებული საწვავი. Ყოველივე ეს გინდება შიდა აუდიტის დასკვნებით და ჩვენ დღეს პროკურატურას მიმართეთ, რომ დაიწყონ გამოძიება შესაბამის ფაქტზე და გამოავლინოს შესაბამისი დანაშაულის შემდენი პირები. Ოცილის 26 თებერვალს საქართველოში კორონავირუსი დადასტურდა. 21 საუკუნეში საზოგადოებამ კიდევ ერთხელ ნახა პურის რიგები და დაცარიელებული მარკეტები. დედამიწის ტაიმაუტმა ადამიანებს დღის წესრიგი შეუცვალა და გეგმაც თავად დაუსახა. მოქალაქეთა ნაწილმა ახალ გამოწვევებთან და რეგულაციებთან ადაპტირება მოახერხა. Ადამიანები, რომლებმაც პროფესიები შეიცვალეს, პრიორიტეტები გადაანაცვლეს და ახალი შემოსავლის წყაროც გაიჩინეს. Პანდემია როგორც შესაძლებლობა. Ნახოთ სიუჟეტი. 2020 წლის 26 თებერვალს საქართველოში კორონავირუსი დაფიქსირდა. Შემდეგ COVID-19-მა ქვეყანაში ცირკულირება დაიწყო. 21 საუკუნეში საზოგადოებამ კიდევ ერთხელ ნახა პურის რიგები და დაცარიელებული მარკეტები. დედამიწის ტაიმაუტმა ადამიანებს დღის წესრიგი შეუცვალა და გეგმაც თავად დაუწერა. მოქალაქეების ნაწილმა ახალ გამოწვევასთან და რეგულაციებთან ადაპტირება მოახერხა და მეტიც დრო რაციონალურად გამოიყენა. Როგორც ეკოლოგი Nino Turiashvili ახალ ამბებს უყვება, ლოკდაუნის დროს რანჩოს მოწყობის გეგმა დასახა, სადაც მოქალაქეებს ცხოველთა სწორად მოვლისა და კომუნიკაციის შესწავლის საშუალება მიეცემოდათ. Იდეამ გაამართლა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ რუისპირში. Სულ მალე რანჩოს მშენებლობა დასრულდება და პირველ ვიზიტორებსაც უმასპინძლებს.
Pandemiei dros mușcăm de tăt compania și să dăt cam obișnuit tău își spălă dro, zustat pandemiei scalovit. Da, am dro momțo să șoarleva mă picra, răgat să xal mici nebze, răgat să xal geg mebze, da mama valze. Iki din gavam din alea ma custalian dit xniani stavleva gavleli scalor tan comunicații și să xeb, scalorleva bist ori maula gat urtna agasa da sanda caușirebic. Gaguicin da ideea, rom să pel ruis pirșin, agoșe nebina, egrets de bulip, atara rancho, da interes. Să vă mulțumesc, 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 să vă Ani Bejanishvili, romelic M11 clasis mosavlea online rejimshi saskolo ganatlebas igebs. Rogorc tavad akhalambebs uqveba, pandemiam akhali shesadzleblobebi aghmoachenina. Tavdapirvelad dekorativuli santlebis gaketeba megobrebistvis daiqo. Shemdgom biznesis saxe mistsa da online magazia gaxsna. Akhla misi samomavlo gegmebi mtsire biznesis ganvitarebas ukavshirdeba. Pandemiei dros, როგორც ყველას, მომეცად რო ფიქრის, ახლა რაღაცაზე რეალიზების. Ეს იდეა მოვიდა დაახლოებით 3 თვის წინ, როცა სკოლა ონლაინზე იყო, ყველაფერი და ძალიან მომწონდა ეს დეკორები სახლის და გადავწყვიტე რომ ჩემით გამომეწერა რამდენიმე ფორმა და გამეკეთებინა. ჩემთვის ჯერ არ მქონდა როგორც სტარტაპი. Mor mere ძალიან შევყევი და ფლაშერის ხალხსაც ძალიან მოეწონა და დამწყო გაყიდვები. Online სწავლებამ გამომეჩინა ძალიან ბევრი დრო, რადგან ვერ ვიღებ საკმარის განათლებას სკოლაში, გვჭირდება რეპეტიტორებთან სიარული და online სწავლებამ ძალიან ბევრი დრო მომცა. Შეგვიძლია განვიხილოთ პანდემია როგორც შესაძლებლობა. Მეღვინე თეამახათელაშვილის თქმით, პანდემიის დროს ონლაინ სივრცეში გამოჩნდა უამრავი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ადამიანებს ტექნოლოგიების გამოყენების გზით განევითარებინათ როგორც პიროვნული, ასევე პროფესიული უნარჩვევები. Როგორც მეღვინე აცხადებს, ონლაინ სივრცეში არსებული ტრენინგები და დროის მოცემულობა მისი ბიზნესის განვითარების მნიშვნელოვან ფაქტორად იქცა. Ონლაინ სივრცეში დაწყებული კომუნიკაციები რეალურში გადაიზარდა და ღვინის ბიზნესმა სწორედ გაჩერებული სამყაროში აღიარება მოიპოვა. Online სივრცეში გამოჩნდა ძალიან ბევრი ტრენინგი, რომელიც ბიზნესის განვითარებისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი აქტიულ პერიოდებში პანდემიამდე ვერ ხერხდებოდა ფოკუსირება აი ამ საკითხებზე. Გამოჩნდა დრო ფიქრისათვის, სამომავლო სტრატეგიის დასახვისთვის და ჩვენ ძალიან ვფიქრობ, რომ მოხერხებულად გამოვიყენეთ აი ეს პერიოდი. Gasul წელს მივიღეთ ორი დაფინანსება საგრანტო კონკურსების შესაძლებლობით. Ერთ-ერთის ფარგლებში დავაზნონოსებ და ვიტყვი, რომ ჩვენ დაახლოებით თებერვლის ბოლოს უკვე დავაანონსებთ მომზადება გადამზადების პროგრამების დაწყებას ჩვენ სმარანში. Ეს იქნება მეღვინეობა მევენახეობის მიმართულებით და მეორე ჩვენ ასევე წარმატება მოვიპოვეთ შემოქმედებითი ტურიზმის სფეროში. Და ჩვენ უკვე დავიწყებთ ხელოვნებასთან ერთად ხელოვნებასთან ადაპტირებულ ტურისტულ სერვისებს. Ადამიანები გაჩერებული სამყაროდან, რომლებმაც პროფესიები შეიცვალეს, პრიორიტეტები გადაანაცვლეს და ახალი შემოსავლის წყაროც გაიჩინეს. Პანდემია როგორც შესაძლებლობა. Ისტორიულად დამახასიათებელია თუ არა პანდემიისთვის საზოგადოების გახლეჩა და სად იქნა დაშვებული შეცდომები. Ამ და სხვა საკითხებზე საუბარს ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორ, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორ ლია მეტრეველთან ვაგრძელებთ. Მოგესალმებით ქალბატონო ლია, თუ გესმით ჩემი ხმა. მესმის თქვენი ხმა, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგელოცავთ ყველა განვლილ და მომავალ ნინაობის დღესასწაულს, ჯანის სიმთელეს გიმსურვებ, კარგად ყოფნას და წარმატებას თქვენ საქმიანობაში. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავთ. დავიწყოთ საუბარი. Როგორც ფსიქოლოგს მინდა კითხოთ, როგორ ემოციურ გავლენას ახდენს ადამიანზე პანდემია ან ეპიდემია? Პანდემია ან ეპიდემია? Ორივე ერთად სხვა შორის ფსიქიკური პრობლემები
pandemiei zros, ძალიან გახშირდა, არა მარტო გახშირდა, გამწვავდა. Nu, ადამიანებმა თავიდან მაინც 180 გრადუსით შეიცვალეს ცხოვრების წესი და იყო საშინელი პანიკა. Იმის რომ შინოდათ ერთი რამის, ეს ერთი რამე ყველა ვიცით სად მიდის ბოლოს და ბოლოს, ხო? Და იყო გაურკვევლობა, გაუგებრობა და ნუ ადამიანებში იყო საშინელი სტრესი, საშინელი დაძაბული სიტუაცია, მაგრამ დროთა განმავლობაში სამწუხაროდ ადამიანი როგორც კარგს ასევე შეჩვევა და ამ ძალიან დიდმა ბოქარმა მომენტებმა გადაიარეს. Და მაგრამ ჩვენ ვართ პანდემიის პირდაპირ დარჩენილები მაინც, ხომ? Მაგრამ არსებობს რაღაცა გამოსავლები, რომელიც მონახეს ადამიანებმა და დააგაგრძელეს, ეგრე ასე რომ ვთქვათ, ამ რეჟიმში ცხოვრება. Გასაგებია, დიდი მადლობა. Ციკითა ძალიან ბევრ ადამიანს დაენგრა, მინდა გითხრათ, აი მაპატიეთ სლენგი მიხმარე, მაგრამ იცით რა, ეს ყველა ადამიანს ფსიქიკა ხო სხვადასხვანაირია, ზოგს უფრო მდგრადი აქვს და ზოგს უფრო მერყევი და აი ამასთან დაკავშირებით ყველამ სხვანაირად გადაიტანა და ყველამ სხვანაირად ინდივიდუალურია მაინც. Diac pandemia, sazogadoe bis polarizația moahtina, aram holot sakartolo și msoplioșit. Istoriulat pandemii stuista mahasia tebelia tuara, sazogadoe bis kahleča, da, sadik nașet nome bidașe bulida, vismier, ciprul, epoca și uchorobt. Esho margahta mizezi, stapiris pirebis. Tundac orpolusianobis. Incitra orpolusianobis, bazalian sacznubule ce imčneva sazogadoe bași, amas še ugera rebeli toaletac natlat ugoreb. Čuen da, sak me izari, sad mohta șetstumis dașuba. Icit, ar vici ehla merasat cvitko, da albat gamomicnite pe an amași, gamomicnite pe an skeptikosabic, magram, ce mi azrit, ai ak zirita dat martolo bachelși, ai go medicina, ho? Medicini s-ar mamad genele, ma. Ta licit, momzadebelebi, van momzadebeli, la to unda copile, ca magram, sau cat momzadebeli, da șef, da, da, mi-a nevoie, titon, hvala spero, hovili vi amas, da, da, pirispireba, da, gahličua, nu mi-a vabrale, samo ti si nos peros, magrama, nu mai smat mai res, helši, da, rasa porveli, a ce-l scorop, cipuli, epoki se periuci, da, situație, periuci, da, itcetera, ruca sa zugadoeba, gahličua, tunda se vaxereba, da, antivaxereba, antivaxereba. Ai titrași, așa, me, aman, gamoicuia, zalian, gariziameba, zalian, miureboba, nu, zoxariziameba, socialuri, ce, amistuis, egrit, odebuli, ragața, zogir, situație și, am chezebuli, srosaski, tam aș obda, ce, ai am doperiu și da, pirispireba, upro, iolichte, barato, ce, ai ce mi gverdi. Da, gamax, gamovedi, da, cere, gamohodi, da, cere, ai ambas mohoaiseti, da, pirispireba, da, adamiane bis dameteba. Da, adamiane bis mai bun, da, gadaba, oladi, mohda, cere, tu zogedet, mohda, paseulube, bis gada paseba, ho, magram, adamiane mai izver gaigis roma, ca ai visat sunt aitras, visat sunt nu aitris, ho, ara, gamax. Ianebeli, o tundă, ciz, da, da, pirispire, biserte, primizia, zis, aici trebuie să vii la cegamova, da, de psa, ma cegamova, vii la ceis, meore, banat, i danas, e rumt, cu atâta, nu, da, lian, htebo, da, da, misi de, e greșit. Tot de boli brzola, ești mai ciori, da. Da, pe rispire, ba, mame, zalian și eu, o hel, socialul maxele, ba, torem, ki, și eu, ba, hlavi, rad, sam, hlavi, sunt mai otmus, da, tian, lepši, se ti da, pe rispire, ba, e, oi, care, o socialul xele, ki, ca se gebe, ma, grama, i-am și mt, hoji, socialul ma, xel ma, cel schlze ne-ar fi de asha. Imitom, iuli, da, ta pasuhe, pisgace, ma. Da, ești mai de ceța, gebe. Გასაგებია. Გარდა უარყოფითი შედეგებისა, რაც პანდემიით მივიღეთ, იქნება ეს ბიზნესის კრიზისი, უმუშევრობა, სიკვდილიანობა, პოლარიზაცია. Რა დადებითი კონტექსტით შეიძლება შევაფასოთ, ასე ვთქვათ, ტაიმაუტი დედამიწაზე? Არ არსებობს განსაცდელი, რომელიც საბოლოოდ დადებით შედეგებს არდებს. Რას გვეტყვით ამის შესახებ? Icit rahdeba, irači je heba biznes jahsevet, kone, irači je heba biznes, biznesis gadat virtva mohta bazarze. Anu ramide, hlamit rumtkva, a iruča mahsendeba
pandemiei perioadă, dacă avșirebita, da, scoate soampe, ai rachte, ba, momicira, mohta, ai ganvitarda, logisticuri business. Ca să gândim, ca logisticuri business, cum îi spun, pahlama și kerzot mitani servisi. Mitani servisi. Servisi, roșie și cuțite, când alamici măguita, nu știu cum toți nemciți măguita, nu știu, măguita nu știu, dite să copați chovre boram. Ai, ai es, ai aman gamoițoi, ai citra gamoițoi, ai gamoițoi, că ma pati et magram rătci ma trei moți aștept cu atco, că erti națiiliz, anu gam de trebuie să verdavat, că magram răgătia, ai săt ma o tunda tămi tari servis ma, moarti nai se tira, mo dar că veuli categoria da să cuțrebi. Bauşuri, băi, ce mi studente bici, upro ședzile bule begahadă. Mohta, vale biscastu, mehah maga istum ravale bi, mehah maga da in hades avi sa pasure bi, mehah mai ida mancane bi romle bi studa tam businessit e hoda cave bule. Da garda amisa, ici trași e sarul, sa cum e ciprul în marketing, ai hoase, bo, ciprul în marketing, online tehnologie, bis, acturma, gamo, enebama, nahet rahte, paheli și eu, o parto, ma septen urtir, tobas, da vi curde, bat nu rogur, rogur, dar ise și eu, o heli romai, mohda, schvade, schvara, ca cepsi chartva online, da, ase șem de gda, ase șem de gda, agretve, me asem gonie, o șem hoveșe, nu am să ală da mucine, ba mi-o remhareț magrama, ძალიან განვითარდა ეგრეთ წოდებული ხელნაკეთი ნაკეთობათა ბიზნესი, ანუ რომ handmade-ის სფერო, ხო? ძალიან განვითარდა. Აი მართლა გაჭირვება ფანტაზიას ქმნის და ადამიანი ფიქრისთვის არის მოგეხსენებათ გაჩენილი, ხო? Და რაღაცა ფანტაზია უნდა ჩართო. Ყოველთვის ჩვენ ვერ მოგვერგება ცხოვრება, ცხოვრებას ჩვენ უნდა მოვერგოთ. Მე მგონი ამაში დამეთანხმებით და ამიტომ აი ამან ამ ბიზნესმა, აი handmade-ის ბიზნესმა ძალიან ფართო სფერო მოიცვა და საკმაოდ აი აქაც მოხდა თარ გარკვეულმა კატეგორიის ადამიანმა უკვე თავი დაიმკვიდრეს ამ სფეროში, რომელიც ძალიან მისაღები და რომელიც ძალიან აქტუალური გახდა და ერთი რამეა მე წეღან ვთქვი გაჭირვება ფანტაზიის ქმნელს და ისეთ როცა პანდემია და როცა გაჭირვება აი ყველაფერი მაინც აქედან მოდის და ტვინი იწყებს მუშაობას და სხვა და სხვა რამეებზე გაფიქრებს შეიძლება მიგიყვანოს ისეთ რამეზე რაც შენ არ გიფიქრე რაზე შენ არასოდეს არ გიფიქრეა და უკვე რა წამოვიდეს რაღაცა იდეები ნუ ასე რომ თქვათ ყველა ჯოხს ორი ბოლო აქვს იმიტომ რომ არ არსებობს ცუდი კარგის გარეშე და კარგი ცუდის გარეშე მთავარია რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, რომ გამოსავალი უნდა ვნახოთ. Და ამის ხები ჩვენი წინაპარს დავიტყვი, რომ ნისლი ფიქრია მთებისა მისი კაცობის გვირგვინი. ხო, როგორც ჩვენი წინაპარი იტყოდა და ამიტომ როცა ადამიანი იფიქრებს და გამოსავალის დაუწყებს ზერეს, არ არსებობს რომ ის გამოსავალი არ გამოჩნდეს. Მე მაინც ასე მგონია, დადებით მხარეთ, აი ეს ორი რაღაცა და კიდე დანარჩენი, აი ბევრი რა მაგალითად ახლა არ მინდა ამაზე ვინმე გამიწყდეს და გამიბრაზდეს, მაგრამ აი ჩემ ქუჩაზე გაიზრდა PCR-ის ტესტების აღება, რომელიც უკვე კერძოა და გარკვეულმა ხალხმა ამაში პოზიტივი ნახა, მეორე მხარემ თუ ნეგატივი ნახა, გარკვეულმა მხარემ პოზიტივი ნახა და ესე ხდება ყველაფერი. დასვისამთ აღმართს აღმართი მოხვება და მოყვება და ვიმეორებ კიდე, რომ ცხოვრება ჩვენ ვერ მოგვერგება, ჩვენ უნდა მოვერგოთ. უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება, რა თქმა უნდა, ვირუსთან და უნდა შევძლოთ განვითარება ამ პირობებში. Pandemia, პირობებში უნდა განვითარდეთ, გენაცვალეთ ორებ. Სხვა პირობებში ისეც განვითარებული ადამიანი, როცა ხელს თუ არაფერი არ იცის. Შენ მაშინ აფარ სხვანაირად, შენი ტვინი პროდუქტულად მაშინ მუშაობს, როცა შენ შეგიძლია, რომ აი ამ დროს მოერგო და აუ ფეხის ჩაერთო, ფეხის თულმოსემულობაში გაართვა, ასე ვთქვათ, თავი ყველა გამოწვევას, გასაგებია. Აუცილებლად, კი. Დიახ. Pandemia, ბევრი ადამიანისთვის ფიქრის და ღირებულებების გადაფასების მოვლენად იქცა თქვენ ახსენეთ წეღან. Უფრო მეტიც ახალი შესაძლებლობების საკუთარ თავში პოვნის, პროფესიის შეცვლის და მრავალი ცვლილების. Როგორ ვიპოვოთ ძალა ჩვენ თავში და რა რჩევა დარიგებებს მოგცემდით როგორც ფსიქოლოგი ბოლო კითხვით რომ შევაჯამოთ?
Ecco, ai citit și esecme. Ai motiv de a vitra mai zganat lebit. Vine aici, am etit un canat lebit, sper o să mă mat genelivata. Ai ca pandemii zrus lahteba, pandemii zrus alebis online platforme, bizgacti ulebam. Heli citra și uțco, heli și uțco, sagan manat lebo, biznesis ganitare basa. Ce a hovila paraget biznese. Ai sagan. Când manat la bu businessi sa garmitare bazează. Magra mai rășe le ba rai gulisme ba amashe xla. Nu rogor ai cărbot nu. Dau șase colegi și universitate și dure ba xalchi amasu marga amartlase magra. Năhet ai magalitat xalchi romel sa. Conte zălian droiș didi depicite. Gesmit. Romel sa ai fizicura tarșe zo șorți asla. Da veres rebota sa asla strule training cursepsa. Veres rebota conferenție. Veres rebota am procese psi. E clar am uhdaiți. Ai tavi suplat și vizelea. Și dacă har magram. Zala turke ci me magalitat. Rați esă pandemia. Pira da ce-mi tau zăvit. Păi orice vih avi turke ci. Marmarisis universitate ci online. Ertel vitalu colone ci. Italia și gahudet. Ai es gamuițvia, upro ioli helmisațo, iolat helmisațo domi gahda, da. Am gândit ce mi-a ai sașuale ba mopta romi, maximaluri chartul ba e cu sam procesi, da meicit raz rimirce ba roma tuchven mohte ba da me sasoe ba maximisa roma vitove pimeco mes mohte ba da garga ulcelat mainz da obrundebit adrindel chovrebas bazarze, nahem zgavsi momsahureobis motkhovna mainz gachndeba. Imitom rom es garkveul tsilat komfortulia da adamianebistvis komforti bevrames nishnavs mogexsanebat. Rats nishnavs ratshi Ceva tăcut mă micharit profesii șerceva. Cine a spus că orice adam nu e ba profesie bicheit cales. E cu aici trăiri gar cu orice categorie scăpă. Romnist pui să ții profesie. Ai ai meci Mihailov ne ba sîțot scăze meta ce îmi pare bine da. Amitom ați gândit rulim ba tu tăvi rogurt să așteptă că zeit coada. Meci liam metrele ce mi profesia. Ce dalian micor dalian micor ce mi studente bidame și damert munde bici pentru fiton albat da. Iți mi arșe armi picre am și șeit le pa iți trăiri ეს აქ მეკიდე ამის საჭიროებაც არ დამდგარა მაგრამ იცი ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია პროფესიის შეცვლა ეს არანაირი აუსა სულის მომასწავლებელი არ არის იმიტომ რომ შენ აირჩიე პროფესია მაგრამ დროთა განმავლობაში ხვდები რომ აი შენი ადგილი აქ არ არის თურმე აი აქ არის მე რა განა რა მოხდა ამიტომ შეიცვალოს ადამიანმა პროფესია თუ სხვა საქმეს ის უფრო უკეთესად გაართმევს თავს ხო მე ხო აკრეთი საიდუმლო მინდა რომ გავამჟღავნო რომ შენ ანკა ჩემი სტუდენტი რომელიც წარმატებული წარჩინებული კეთილგონიერი ზნეკეთილი და ყველაფრით შემკობილი ლამაზი იყავი აგრონომიული ფაკულტეტის სტუდენტი აი შენი ესე ჟურნალისტობა დაიწყე და მე მგონი ეს ძალიან კარგად გამოდის. უღრმესი მადლობა ასეთი შეფასებისთვის და მინდა დაგეთანხმოთ რომ მოგეფერო. იმიტომ რომ აი ცით რა არის არსებობენ მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანები. მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანები და იმ ნიჭში საითაც წაიყვანების განვითარებას იქით მიდის ეს ნიჭი თავის თავად. აი ესე გამოგივიდა თანა ძალიან კარგად. უღრმესი მადლობა ქალბატონოლია. ნამდვილად ჩემი ამ პროფესიაში ასე ვთქვათ გადმობარგება განვითარებაზე ფიქრი პანდემიამ განაპირობა დაუბრუნდი ჩემს ქალაქში და შესაბამისად ესეც ერთ-ერთი მაგალითია რომ სულ სხვა მიმართულებით გავაგრძელე ასე ვთქვათ ცხოვრება. მე დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის კიდევ იმისთვის რომ მე ვარ თქვენი სტუდენტი და აი პირველ კურსზე შევხდით ჩვენ ერთმანეთს და ამისთვისაც იმიტომ რომ ყოველთვის ყველა მოგვიხარო და თქვენ ლექციებზე ყოფნა გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ასეთ დატვირთულ გრაფიკში გამონახეთ დრო იმისთვის რომ ჩვენი ტელემაყურებლისთვის გესაუბრათ ნახვამდის დიდი მადლობა გადაიცით დიდი და გულწრფელი მოკითხვა კახელებს ჩემი სახელით ნახვამდის კარგად ჩანდებოდეთ ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.